მოგესალმები მარიამ პირველ რიგში შენ, მერე მოგესალმებით ყველას. ეხლა ზოგადად ახლობლებმა, ნაცნობებმა იციან, მე ძალიან ცუდი ქალი ვარ, ძალიან ვიმალებოდი იქ და მაგრამ თუ ვინმეს ეკუთვნის, ალბათ მე პირველს მეკუთვნის მარიამისთვის მილოცვა უამრავი მიზეზის გამო. მე და მარიამი თანაქალაქელები ვართ. ძალიან დიდი ხნის ახლობლები, მეგობრები, ნაცნობები და აი ჩუმად ჩემთვის რომ ვიჯექი და გურჯაანიდანო გამომიგზავნესო იასამნები შეუკვეთესო და ასე შემდეგ, მარიამ როგორ შეიძლება გურჯაანიდან გამოგზავნეს ნამდვილი ამბავი, ნამდვილი, ჩემმა Facebook მეგობრებმა ძალიან კარგად იციან ეს ამბავი. მოკლედ, თელავიდან მოვდივარ თბილისში და გამოსასვლელში არის მაღაზია გამაყოლე ქვია და ჩემი ძმა მეუბნება, რომ მიდიო ეხლა მერე თბილისში არ მომთხოვო, შედი და იყიდე რაც გინდა, ეგ როგორი სახელი ქვია გამაყოლეო და შევედი ეხლა ადრიანი დილა არის, ძალიან ადრიანი და მივედი და ჩუმად ვეუბნები გამყიდველს, რომ ღმერთი გიშველით მეთქი, გურჯაანის ნაყინი სად გაქვს? ეხლა ამათ კიდე აი ეს ქსელურ მარკეტებს დიდებს ყველას მიმალული მომალული არ ვიცი რატო საუკეთესო შესანიშნავი გურჯაანის ნაყინი და წამიყვანა ამ გოგომ ეს პატარა მაღაზიებს აქვთ და წამიყვანა ამ გოგომ და სადღაც ყველაზე ბოლოს უდგათ ეს მაცივარი და ხმაცივარი და იქ ულაგიათ გურჯაანის ნაყინი. ამოვიღე ორი ცალი და მომაქვს და ეხლა ვიხდი ფულს და ვეუბნები, რა იცით მეთქი ამ თელაველებმა კაცო, რა იყო მეთქი, ის მაინც თქო რომ გურჯაანის ნაყინი ყველაზე მაგარია ნაყინებში მეთქი და ეს პატარა გოგო მიყურებს და ტექნოლოგიკი თელაველი ყავთ და ხო და ჩვენ და გურჯაანელები საბოლოოდ შერიგებული ვართ. ხალხო მას მერე რაც ქოჩორაშვილი გაზარდა. ბევრი გაზარდონ გურჯაანელებმა, ბევრს გამიგით თელაველები, ხო და ჩემო მარიამ, ძალიან ბევრი კარგი ავტორი, ძალიან ბევრი პოეტი იცის თელავი. მაგრამ მე და შენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი დარჩა უსახელოდ. და მე ძალიან მიხარია, მადლობა ყველას. მადლობა უპირველეს ყოვლისა ღმერთს, მარიამის ნიჭი, რომ არ დარჩა შეუმჩნეველი მარიამის მოტიფულობაში, მის ახალგაზრდობაში, ჩვენს სიცოცხლეში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩრდილში დარჩა. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც მის ხლის ოდენი წვლილი შეიტანა მარიამის წიგნების გამოცემაში, მარიამის პოპულარობისთვის, მისი გამოჩენისთვის ხელის შეწყობაში. ხო და აწი, სულ წინ და წინ და წინ გადავწიოთ საზღვრები გურჯაანამდე. თელაველებმა, მე მგონია თანახმა იქნება. დიდი მადლობა, წარმატებული, ბევრი წარმატებული სამყარო, კეთილად მყავდით, გეყვევით კოცნი თქვენი მარიამ კუცულა.